ხშირად, როდესაც განშორების შემდეგ გვენატრება სხვა, ეს არა იმდენად მისი დაკარგვით არის გამოწვეული, რამდენადაც საკუთარი თავის ანარეკლის დაკარგვით სხვაში. სიყვარულს სითბოს მიღებას, როგორც წესი, აღვქვამთ როგორც გარედან მოსულს, მაგრამ არსებითად ეს ჩვენი საკუთარი გზნობებია, რომლებიც სხვა ადამიანებთან ურთიერთობისას იღვიძებს და ვლინდება. შეყვარება საკუთარ თავთან შეხვედრაა სხვა ადამიანის მეშვეობით. ჩვენ მოგწონს ის გზნობები, რომლისაც განვიცდით. საკუთარი თავის ის ვერსია, რომელიც მასთან ვართ. და ამიტომ განშორების ან ვიღაცის დაკარგვის ტკივილი ეს არ არის მხოლოდ ობიექტის აღარ არსებობის შესახებ. ჩვენ გვავიწყდება, რომ მე ვარ ის, ვისაც ამ გზნობების განცდა შეეძლო. შესაბამისად, შემიძლია ისევ შეყვარება როგორც შეხვედრა საკუთარ თავთან სხვაში. სიყვარულს იმიტომ არ ვგრძნობთ, რომ ვინმე მოგცა, არამედ იმიტომ, რომ უკვე იყო ჩვენში. სხვა უბრალოდ მოგცა საშუალება გამოვლენის. როდესაც ურთიერთობა სრულდება, ჩვენ ხშირად ვეუბნებით საკუთარ თავს. არ ვარ საკმარისი მის გარეშე, მაგრამ არ არის ეს სიმართლე. რადგან შენ საკმარისი ხარ, ყველაფერი რაც გჭირდება არის საკუთარი თავის ხელხალი დანახვა. სიყვარული არსად წასულა, ის კვლავ ჩვენშია და კომენტარებში გამიზიარე შენი გამოცდილება. ნახვამდის.